ჩახერგილია ვერც აქონელი ჩამყანს ყოველდღიურად მიხდება ამ გზაზე ასვლა ჩასვლა ჩაერჭება საქონელი ტალახში იმაში იმ დღეს ფეხები კი ნაღა მოსწყდა საქონელსა ვერც თივა მომიტარებია ვერც თივას ვატარებ ვერც შეშას ვატარებ ხო მინდა ელემენტალური ერთი მეშოკი ფქვილი მოვიტანო და იმას სახლში შევიტანო ეს არის დანგრევა ხო დანგრევა ეს Mama papuria, full Horacis Eliam, Zaze, Halki, Twalups. Yes, she see Ariso Capenilicomis, more was a shale Buddha, I suit Chavarda, Chais, I acro Tivamotaro, and Edlebzeuna Moedus. And Chavards, I shed it elementary, Amad Gizera, Cremus Pro Nahi. If Mancana Ramovataro, I said, Mazdad Gibam, Magla, I said, Stausa.